ღია საზოგადოების ფონდი გრანტის გამცემი ორგანიზაციაა. საზოგადოებრივი ორგანიზაციების, საინიციატივო ჯგუფების და აქტიური მოქალაქეების მხარდაჭერით ფონდი ხელს უწყობს ღია და დემოკრატიულ ღირებულებებზე დაფუძნებული საზოგადოების ჩამოყალიბებას. ვმუშაობთ ადამიანის უფლებების დაცვის, მედიის, ეროვნული ინტეგრაციის, საზოგადოებრივი ჯანმრთელობის, ევროინტეგრაციის და მონაწილეობითი დემოკრატიის საკითხებზე. ფონდიდან დაფინანსების მიღების ძირითადი გზა ღია კარია. პროექტის წარმოდგენა კონკურსის გარეშე წლის ნებისმიერ დროს შეგიძლიათ. განაცხადი ივსება ონლაინ რეჟიმში. შესაძლებელია ნაწილობრივ შევსებული განაცხადის შენახვა და მუშაობის მოგვიანებით გაგრძელება. ელფოსტაზე მიღებული ბმულის საშუალებას მოგცემთ დაუბრუნდეთ განაცხადის გვერდს. საგრანტო აპლიკაცია 6 პუნქტისგან შედგება. პირველ პუნქტში ველები თქვენი სტატუსის შესაბამისად ჩნდება: ფიზიკური პირი, საინიციატივო ჯგუფი და ორგანიზაცია. ყველა ველის შევსება სავალდებულოა. მოგვაწოდეთ ინფორმაცია მიმდინარე პროექტების შესახებ ასეთის არსებობის შემთხვევაში. საკმარისია 3 პროექტის აღწერა. მნიშვნელოვანია რეკომენდაცია პროექტისა და მისი წარმომდგენის შესახებ 2 რეკომენდატორისგან. გადავდივართ მეორე პუნქტზე, სადაც უნდა აღწეროთ თქვენი ხედვა და პროექტის შინაარსი. გარდა ამისა, უნდა მონიშნოთ პროგრამა, რომელსაც წარუდგენთ განაცხადს. შემდეგ პუნქტში დეტალურად გაგვაცანით პროექტის მიზნები, განხორციელების სტრატეგია, გეგმები და შედეგები. აქტივობების ველში უნდა ჩამოტვირთოთ Excel-ის ფაილის სახით თანდართული ნიმუში, რომელიც დაგეხმარებათ დროში გაწეროთ დაგეგმილი საქმიანობა. საპროექტო მხარდაჭერასთან ერთად ფონდი ცდილობს დაეხმაროს ორგანიზაციებს ინსტიტუციურ განვითარებაში და დააფინანსოს სხვა დამატებითი ხარჯები. დაასაბუთეთ ასეთი ხარჯის საჭიროება მეოთხე პუნქტში. გადავდივართ ბიუჯეტის პუნქტზე, სადაც უნდა ჩამოტვირთოთ Excel-ის ფაილის სახით თანდართული ბიუჯეტის ნიმუში, რომელიც თქვენი პროექტით გათვალისწინებული ხარჯების შესაბამისად უნდა შეივსოს. თუ თქვენი პროექტი არ ითვალისწინებს მოწოდებულ ნიმუშში ჩამოთვლილი ბიუჯეტის მუხლებს, ჩაანაცვლეთ საჭიროებისამებრ და შევსებული ფაილი ამავე სექციის ქვეშ ატვირთეთ. და ბოლო განყოფილება. ინფორმაცია პროექტში მონაწილე პირების შესახებ, სადაც უნდა მიუთითოთ მოკლე ბიოგრაფიები და აღწეროთ ამ ადამიანების როლი პროექტის მიმდინარეობის პროცესში. გადახედეთ პროექტს გაგზავნამდე. ეს არის შესაძლებლობა კიდევ ერთხელ გადაამოწმოთ შეტანილი ინფორმაცია. სულილების სურვილის შემთხვევაში გადადით ჩასწორების რეჟიმზე. მას შემდეგ, რაც დარწმუნდებით განაცხადის სისწორეში, დააჭირეთ დასრულებას. სურვილის შემთხვევაში შეგიძლიათ ამობეჭდოთ განაცხადი მის გაგზავნამდე, ხოლო შემდეგ დააჭიროთ გაგზავნას. თქვენს მიერ მითითებულ ელფოსტის მისამართზე რამდენიმე წუთში მიიღებთ შეტყობინებას პროექტის რეგისტრაციის შესახებ და ბმულს, საიდანაც რეგისტრირებულ განაცხადს PDF-ის სახით ჩამოტვირთავთ. სრულად შევსებული და შინაარსობრივად გამართული პროექტი განსახილველად გადაეცემა დამოუკიდებელ ექსპერტთა კომისიას. პროექტის დაფინანსებასთან დაკავშირებულ საბოლოო გადაწყვეტილებას კი აღმასრულებელი საბჭო იღებს. პროექტის თაობაზე გადაწყვეტილებას მითითებულ ელფოსტაზე განაცხადის რეგისტრაციიდან 6 კვირის ვადაში მიიღებთ. თუ გჭირდებათ მეტი ინფორმაცია ფონდის პროგრამულ პრიორიტეტებთან დაკავშირებით, ეწვიეთ პროგრამების გვერდს ან დანიშნეთ კონსულტაციას შესაბამისი გვერდის მეშვეობით. გისურვებთ წარმატებას.